ახალ სიმღერას ჰქვია ავიარე ჩავიარე. კლიპი გადავიღეთ ქუთაისში, მეგობრებმა გამიკეთეს, ნუ რა ვიცი, ეხლა თუ საჭიროებას მოითხოვს დავაკონკრეტებ, მაგრამ ისე ვამბობ, რომ მეგობრებმა გამიკეთეს რა. ნახევარი გადავიღეთ თბილისში. ნახევარი გადავიღეთ ქუთაისში და აქედან გამომდინარე სიმღერასაც დავარქვით ავიარე ჩავიარე. ნუ ძალიან ბევრი ვიარეთ რა ერთი სიტყვით რა. 20 დღეში მოვრჩით რა. იმედია ეს კლიპიც სიმღერაც საკმაოდ პოპულარული იქნება, იმიტომ რომ მე მგონი აი ამ მეორე კლიპში უფრო ჩანს მუშაობა, უფრო ნამუშევარია და რა ვიცი, ხალხმა დააფასოს. ახალი კლიპი უფრო შედარებით რა გვიადვილდა იმით, რომ რაც უფრო მეტ საკეთებ, უფრო იხვეწები რა, მოკლედ. აქედან გამომდინარე კურიოზულიც იყო.